ჩინეთისა და ჩრდილოეთ კორეის კიბერშესაძლებლობები. ჩინეთი. ჩინეთის კიბეროპერაციები ძირითადად კომერციულ მიზნებს ემსახურება და შესაბამისად საქართველოსთვის პირდაპირი საფრთხის შემცველი არ არის. თუმცა არ უნდა გამოგვჩვეს ჩვენთან არსებული განვითარებული ქვეყნების სამთავრობო თუ კომერციული სტრუქტურების ქსელები და მათ მონაცემთა ბაზებში არსებული ინფორმაცია. მიუხედავად კიბერსფეროში თანამშრომლობის შესახებ მათ შორის გაფორმებული მემორანდუმისა, ჩინეთის კიბერშპიონაჟის მთავარ სამიზნედ კვლავ რჩება ამერიკის შეერთებული შტატები. დაინტერესების საკითხების სპექტრი ფართოა, ეროვნული უსაფრთხოებასთან დაკავშირებული ინფორმაციით დაწყებული, სენსიტიური ეკონომიკური მონაცემებითა და ამერიკის შეერთებული შტატების კომპანიების ინტელექტუალური საკუთრებით დამთავრებული. ცხადია, საქართველომ განსაკუთრებული ყურადღება უნდა მიაქციოს იმ მნიშვნელოვანი პროექტების კიბერუსაფრთხოებას, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების ჩართულობით ან მისი პატრონაჟით ხორციელდება ქართულ სახელმწიფო თუ კომერციულ სტრუქტურებში. ჩრდილოეთ კორეა. ჩრდილოეთ კორეა კიდევ ერთი აქტორია, რომელიც კიბერშესაძლებლობებს პოლიტიკური მიზნებისთვის იყენებს. სპეციფიური პოლიტიკური რეჟიმის გათვალისწინებით ამ სახელმწიფოს კიბერდანაყოფების სამიზნე ძირითადად ამერიკის შეერთებული შტატების კრიტიკული ინფრასტრუქტურა ან თავისუფალი მედიაა. ეს სახელმწიფო პასუხისგებელია 2014 წლის ნოემბერში Sony Pictures Entertainment-ის წინააღმდეგ განხორციელებულ კიბერშეტევაზე, რომლის დროსაც ქსელურ ინფრასტრუქტურაში მავნე კოდის შეღწევის შედეგად განადგურდა სენსიტიური ინფორმაცია. თავდასხმა დაემთხვა ჩრდილოეთ კორეის სახელმწიფო მეთაურის შესახებ კრიტიკული ფილმის გამოსვლის სავარაუდო თარიღს და მისთვის ხელის შეშლას ისახავდა მიზნად. 2017 წელს 150 ქვეყნის ასეულობით 1000 კომპიუტერი დაინფიცირდა ჩრდილოკორეული malware-ით WannaCry. ჩრდილოეთ კორეას ასევე მიაწერენ ონლაინ ბირჟებიდან 2 მილიარდამდე დოლარის ღირებულების კრიპტოვალუტის მოპარვას მასობრივი განადგურების იარაღის შესაქმნელი სამუშაოების შესასრულებლად.